მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე: გადის თუ რჩება ბოლოს და ბოლოს? გადის თუ რჩება ბოლოს და ბოლოს? აი ამის გარკვევა ვისაც გინდათ. მოდით იცით რა ვქნათ, მარტო ოშო ძენ ტარო არა. მე მინდა რომ აი ეს ტაროს გავშალოთ, ამასაც შევეკითხო. რამდენადაც ეს ტარო არის პირდაპირ პასუხის გამცემი აი ამ შეკითხვებზე, სასიყვარულო აი თემაზე. აქვს ინფორმაციები აი ამ ტაროს. ესე იგი, გადის თუ რჩება ბოლოს და ბოლოს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ვნახოთ აბა, თქვენ ორნი პირველი შეკითხვა. თქვენ ორნი როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? ამით პანჯერას მივხურავთ, ორი ხმაური შემოდის. ხო, ეს იგი, ტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა, პირველი. თქვენ ორნი როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? თქვენ ორს. მეორე: მისი ადამიანური დონე, მისი მენტალური განვითარება, მისი ხასიათი, მისი პიროვნება. მესამე: მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მეოთხე: მისი დაფარული ფიქრები და ზრახვები თქვენს მიმართ და საერთოდ ამ ურთიერთობაში თუ ასეთი რამე არსებობს, თუ აქვს მას ესეთი დაფარული ზრახვები და ფიქრები. ვნახოთ აბა, როგორ გამოჩნდება ოშო ძენ ტარო, როგორ დაინახავს ამას. მეხუთე: როგორ გრძნობს თავს თქვენთან. ეს არის მეხუთე. და მეექვსე: მეექვსე: როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას ტარო. თქვენს ერთად ყოფნას როგორ ხედავს ტარო. ეს არის მეექვსე. აი ეს პირველი: თქვენი ხასიათი, მენტალური დონე. თქვენი ხასიათი არის ძალიან მშვიდობიანი, ძალიან ჰუმანური, ძალიან მეგობრული. თქვენ მზად ხართ, ისე გიყვართ ეს ადამიანი, მზად ხართ, რომ აი აიტანოთ მისი ხასიათი, როგორიც არის. თქვენ ღებულობთ ამ ადამიანს. მაგრამ იცით რა არის? აი ამ ერთი არკანიდან, ამ ერთი არკანიდან ჩანს, რომ თქვენ ორივე კარგად ხართ ერთმანეთთან. ჰარმონიულად ხართ ერთმანეთთან, უგებთ ერთმანეთს. მოდით ვნახოთ აბა, გავაგრძელოთ. რამდენად ჰარმონიულად უგებთ და რამდენად ჰარმონიულია ეს ურთიერთობა. მისი ადამიანური დონე, მისი პიროვნება, მისი მენტალური განვითარება. მისი მენტალური განვითარება არის მშვიდი. ძალიან მშვიდი პიროვნებაა. მიყვება ცხოვრების დინებას. უპრეტენზიო. იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება. არ არის ესეთი მღელვარე. ყოველ შემთხვევაში აქ ესე ჩანს. ცოტა დაღლილი. დაღლილი რაღაც ცხოვრებისეული ისტორიებით, ბუნებით შვიდი. მესამე: მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ნახოთ აბა, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი გადასარევად არის თქვენს მიმართ, ძალიან კარგად. მისი ფიქრები, თქვენი ურთიერთობა არის ჰარმონიულად აი შეწყობილი ერთმანეთთან. ჰარმონიულად სამყაროს მოსწონს ეს ურთიერთობა. ეს წყვილი სამყაროსთვის აბსოლუტურად არის მისაღები. მესამე: მეოთხე: მისი დაფარული ფიქრები და ზრახვები, თუ ასეთი არსებობს რამე. ნახოთ აბა, მისი დაფარული ფიქრები და ზრახვები. იცით რა არის? ამ პიროვნებაზე რაღაცა მოქმედებს. რაღაცა მოქმედებს სრული ბედნიერებისთვის. რაღაცა სჭირდება ამ პიროვნებას. ცოტა არ იყოს აი ამ რაღაცის გამო სტრესული მდგომარეობა იქმნება მისთვის. აბა ვნახოთ, ვინ არის მიზეზი აი ამ მისი სტრესული მდგომარეობის? ვინ არის ან რა არის? ვინ არის ან რა არის? იცით რა, შინაგანად რაღაცა დანაშაულს გრძნობს ეს ადამიანი და თავის თავს ვერ პატიობს.
არის ასეთი რამე, რომ წარსული რაღაცა დანაშაულს ვერ პატიობს თავის თავს. სტრესული მდგომარეობა. თითქოს მომხდარა მის ცხოვრებაში რაღაცა. რაც აი ღლის და აფორიაქებს მის სულს და მის გონებას. ძალიან აი მაძლაჯუნასავით აწევს ეს ტვირთად, იცით? და ოშო ცენტარო ურჩევს ამ პიროვნებას, რომ გამოვიდეს აი ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ მასზეა დამოკიდებული, რამდენად დაემორჩილება აი ამ საფიქრალს. თუ ეს პიროვნება თავს დააღწევს ამ საფიქრალს, ესეც გავა. მაგრამ ძალიან ხშირად უტრიალდება აი ამ თემას, ეს ფიქრები ხშირად უტრიო მოსდის თავში, ფიქრობს, ნახოთ აბა, რამდენად შეიძლება იმოქმედოს აი ამ რაღაცამ მის მომავალზე. ანუ საუბარი არის, ნახეთ რაზე. მინ შემოგვისწრო ახლა ამ საუბრის დროს. გადის თუ რჩება ბოლოსდაბოლოს. ჩვენ საუბრობთ პიროვნებაზე, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში. თქვენი გზამკვლევი, თქვენი გვერდით მდგომი. მას აწუხებს რაღაცა სტრესული მდგომარეობა. ის იმყოფება სტრესულ მდგომარეობაში. მას ჭირდება სულ მოფერება, ზრუნველობა, თითქოს მისი ფსიქიკა არის დაღლილი, შფოთვებშია რაღაცნაირად, არ ვიცი მის წარსულში რა მოხდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი მდგომარეობა და ის უბრალოდ ვერ ხედავს აი მის თავზე. ზევით არის მშვიდობა, მაგრამ ამ მშვიდობას რატო ვერ ხედავს? რატო ხედავს უფრო მეტად აი ამ სიმძიმეს? ყურადღების კონცენტრაცია, კონცენტრირებას ახდენს უფრო რაღაცა აი ამ სიმძიმის მიმართ. ხო არიან ადამიანები, რომლებიც თავიანთი ფიქრებით ამძიმებენ ცხოვრებას. აი ესეთი პიროვნება ართულებს, ამძიმებს ცხოვრებას და სხვა არაფერი. ეს არის დამძიმება ცხოვრების. მეოთხე, მეხუთე. მეხუთეზე გადავედით. ეს არის მეხუთე. როგორ გრძნობს თავს თქვენთან? როგორ გრძნობს თავს თქვენთან? რატომ არის ასე დაცაპული? რაღაც პასუხისგებლობა აწუხებს, იცით? თითქოს თვით კონტროლს უწესებს თავის თავს, რაღაც ისეთი ფიქრები აქვს. უნდა რომ გამოუშვას აი ეს ფიქრები, მაგრამ მე მგონი რომ ბოლომდე ვერ ამჟღავნებს თავის ხასიათს, იცით? და ეს თქვენთვისაც არის ცუდი, სხვათაშორის თქვენთვისაც, იმიტომ რომ თითქო მოჩვენებითია ვითომ აი ეს ურთიერთობა, მოჩვენებითი? თავიდან ამოდის აი ესეთი ურთიერთობა, ვითომ ჰარმონიზირებული, ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს, მაგრამ მივდივარ მეხუთე შეკითხვაზე და ესე იგი, როგორ გრძნობს თავს თქვენთან და მეუნება ასეთ რაღაცას? დაძაბულობა. თითქოს სტრესული მდგომარეობა მოდის აი ამ ურთიერთობიდან. იქნებ უფრო მეტი გინდათ, უფრო გასერიოზულება გინდათ ამ ურთიერთობის და უბრალოდ ამისი დამაბრკოლებელი არსებობს რაღაც. ხო შეიძლება იყოს რაღაცა ხელის შემშლელი ფაქტორი. მოდით ნახოთ ახლა აქ ამასთან დაკავშირებით. აი რა არის ეს დამაბრკოლებელი? რა არის ეს? რატო უფუჭებს ხასიათს ამ პიროვნებას? რა არის ეს? ნახოთ აბა. თქვენს ერთად ყოფნას რაღაცა უშლის ხელს. თქვენს ერთად ყოფნას, პიროვნებას, რომელსაც უნდა თქვენთან ყოფნა, მაგრამ არის მიზეზი რაღაც. არის მიზეზი, რომელიც არის დამაბრკოლებელი, რაღაცა სირთულე, რასაც ადვილად ვერ გადაალახავს ეს ადამიანი. შეიძლება დაუჯახებულია, ან შეიძლება რაღაც დედა უშლის ხელს, რა ვიცი, ეს უკვე ძალიან სასაცილოა, ხო, რომ აი დედა უშლიდეს ხელს რაღაცა თქვენთან ყოფნაში. რაღაც ძალიან, ნუ თუ ასეთი პატარაა საკითხი, რომ კიდევ დედას ეკითხება, რაღაც არ ამგონია, მაგრამ აშკარად ჩანს რაღაც მიზეზი, რომელიც აბრკოლებს თქვენს ერთად ყოფნას. და ბოლოს მეექვსე. როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას ტარო? ნახეთ, ამოვიდა აი ესეთი სიცარიელე. ეს როგორ რაღაცა, იცით? არ შეგაჩინოთ ამან. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანები თვითონ ქმნიან ამ სიტუაციაში. მე ხშირად გეუბნები თქვენ, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხო? ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას. ჩვენს ხელშია ეს ბერკეტები. ჩვენზეა დამოკიდებული.
Diahas ჩვენზია დამოკიდებული კი როგორ არა მესმის თქვენი რასაც ფიქრობთ რომ შეიძლება სიტუაცია იყოს დამაკოლებელი შეიძლება ადამიანი იყოს დამაკოლებელი რომელიც ჩვენ ცხოვრებაში იჭრება და ხელს გვიშლის დაინახავთ თუ არა რომ ასეთი ადამიანი შემოდის თქვენ ცხოვრებაში რომელიც გიშლით ხელს დააიგნორეთ გააგრძელეთ თქვენი გზა გვერდიო აუარეთ გესმის მისი მნიშვნელოვანება დაწიეთ მისი მნიშვნელობა თქვენ ცხოვრებაში დაწიეთ და თქვენი წამოწიეთ წინა პლანზე გააგრძელეთ გზა ასე ვთქვათ აი თანამედროვე ჟარგონული სიტყვა რო ვიხმაროთ დაიკიდეთ გაატარეთ ეს არის მშვენიერი გამოსავალი გიშლით ნერვებს მოიყურეთ ყური იმან იქაქანოს ილაპარაკოს თუ თქვა ზედმეტებში გადავა არის საკანონმდებლო ორგანოები და მიმართეთ მას რატომაც არა თუ ასეთი აბეზარი ადამიანია ვიღაცა ვინც თქვა მძიმე მდგომარეობაში გაგდებთ ვინც ქცემთ ნუ დადუმდებით ჩემოკარგებო დაიცავით თქვენი უფლებები დაიცავით თქვენი თავისუფლება იზრუნეთ სულის ტაძარზე თქვენს ტაძარზე ჩვენი სხეული ჩვენი ორგანიზმი ეს არის სულის ტაძარი დაიცავით თქვენ გაქვთ ამისი უფლება და მოდით აბა შევეკითხოთ ერთი ამ ჩვენს წითელ და შავ ბრილიანტებსაც რა უნდა ამ პიროვნებას რატო ვერ ისვენებს რა არასვენებს რა მდგომარეობა რა ხდება და ნახოთ ესე იგი უნდა დავობრუნდეთ ესე იგი ასეთ შეკითხვას როგორ გრძნობს თავს თქვენთან ნახოთ არა აი ესეც მინდა მეოთხე მისი დაფარული ფიქრები და ზრახვები თუ ასეთი არსებობს რამე ნუ ზრახვა ცოტა ისე უხეშად ჟღერს ზრახვა ცოტა ყურში გვესმის თითქოს რაღაცა ძალიან ისეთი ბოროტის ზრახვები ხო კეთილი ზრახვები გვჭირდება ჩვენ კეთილი რა კეთილი ზრახვები ამოძრავებს ამ პიროვნებას და საერთოდ რა ჩანაფიქრი აქვს ამ ურთიერთობაში ნახოთ მეოთხე ემოციური გარღვევა მოვიდა ისევ რაში ასაკ ცდელობა რომ იყოთ ერთად მაგრამ ხელს უშლის რაღაც უშლის ხელს არ ვიცი ეს ფინანსებია საქმეა კარიერა გზასთან დაკავშირებით არის სხვაგან აპირებს წასვლას თუ აი რაღაცა არის მე მგონი უფრო საქმე მეხუთე როგორ გზნობ თავს თქვენთან დესტრუქციული ძალები რაღაცა დესტრუქციული ძალა მოქმედებს ამ პიროვნებაზე რაღაცა ანერვიულებს რაღაცა აი ნახეთ ამოდის დესტრუქციული ძალა და თქვენი ურთიერთობა ძალიან კარგად გრძნობს თავს თქვენთან ფლირტი ინტიმი რომანტიკული ურთიერთობა ძალიან მოსწონს თქვენთან შეიძლება ითქვას რომ ეს პიროვნება იმყოფება აი ამ გრძნობების ზეგავლენის ქვეშ ნუ აი ამის მიხედვით ამას ვიტყოდი დესტრუქციული ძალა ფაქტიურად დესტრუქციული ძალა შეიძლება იყოს გადაჭარბებული სიყვარულიც გადაჭარბებული ლტოლვა ადამიანის მიმართ ეს არის დესტრუქციული ძალა რომელიც შლის ადამიანს ხო ყველაფერი გადაჭარბებული არის ავადმყოფობა ამიტომ არის რომ სამყაროს უყარს ოქროს შუალედი დაიჭირეთ ხახმო ოქროს შუალედი შეგიყვარდებათ ვიღაცა დაიტოვეთ რაღაცა სივრცე სამოძრაოდ გონების სამოძრაოდ დაიტოვეთ რომ აზროვნება ქონდეთ დამოუკიდებელი რაღაც შეინარჩუნეთ თქვენი აზროვნება და ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას საინტერესოა ხო როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას რამდენი წუთია რაც ვსაუბრობთ 14 უკვე თქვენი ურთიერთობის გაგრძელება ვნახოთ როგორ ხედავს პიროვნება მონდომებულია კი ბატონო ძალიან ისეთი სერიოზული დამოკიდებულება აქვს ამ ურთიერთობასთან აი ნახეთ კომპეტენტური პიროვნება ჩანს და რაც შეეხება თქვენი ურთიერთობის დაგვირგვინება როგორც დაოჯახებით აი ნახეთ თქვენ ორნი ჩანხართ აქ ორნი და ეს ურთიერთობა კიდევ გაგრძელდება რაღაცა გაურკვევლად იცით
გაურკვევლად გაგრძელდება. ეხლა ამას რომ მივყვე, კიდევ ამოვა, კიდევ ამოვა რაღაცები, მაგრამ ჩვენ ეხლა საუბრობთ ძალიან ისე მოკლედ, რამდენადაც საჯაროა ეს გაშლა. ყველასთვის არის ეს გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად, როცა ვისაუბრებთ პერსონალურად ტაროზე კონსულტაციის დროს შეგიძლიათ მიიღოთ უფრო ზუსტ ინფორმაცია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, ამა თუ იმ პიროვნებასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. პერსონალურად. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.